მოკლედ დღეს დავიწყებ საიტის აწყობას, რომელიც მოიცავს input field-ებს, გავაკეთებ რეგისტრაციას, გავაკეთებ დეტალურ გვერდს, ბლოგის ტიპის გვერდს, ავტორიზაციას და ანუ ყველა იმ ძირითად კომპონენტს, რაც შეიძლება შევხვდეს მომავალში მარკაპის გაკეთების დროს. და უფრო მარტივი იქნება საიტის აწყობასთან ერთად სწავლავი დღეს ესე ვშრალად რო გავიაროთ და რაღაც უბრალოდ ბლოკის ელემენტები ან რაღაცები ისე ვისწავლოთ. ჯობია რომ საქმეში გამოცადოთ რა როგორ იქნება. გამოჩნდა. პირველ რიგში გავაკეთე რეპოზიტორი GitHub-ზე, რომელიც აღწერაში ჩავაგდებ, თუ იმას გაინტერესებთ. GitHub.com-ზე. Learn ქვედატირა HTML და ჩემი ნამუშევარი კოდი აიტურთება ხოლმე აქ, ანუ რასაც გავაკეთეთ. პირველ რიგში დავიწყოთ საიტის, გავხსნათ ჯერ საიტი იმაში, რა ქვია, VS Code-ში. და შეუდგეთ საიტის აწყობას. ესე გავაპატარაოთ. მოდი გავაკეთოთ ბარემ ფაილები. ცოტა გავადიდეთ, რომ კარგად გამოჩნდეს. პირველ რიგში დაგჭირდება სტილების დირექტორია. styles დავაკეთოთ ესე. შემდეგ გავაკეთოთ style css ფაილი, ანუ შევიწროთ style და touch style.css. ესეც გავაკეთეთ. და უკვე დავიწყოთ index.html-ში მუშაობა. პირველ რიგში დავიწყოთ გაკეთება ავტორიზაცია რეგისტრაციით. მოდი გავაკეთოთ ეგ ფაილებიც. auth.html ავტორიზაციისთვის იყოს ეს და touch registration html იყოს ეს. index.html-ს ჯერ დავტოვებ ესე. პირველად დავიწყოთ ასე ვთქვათ ავტორიზაციით და მოდი ვიფიქროთ ხა რა შეიძლება ავტორიზაციაში იყოს. პირველ რიგში უნდა იყოს ფორმა, რომელშიც საშუალება გვექნება, რომ ჩავწეროთ მომხმარებლის სახელი ან ელფოსტა, მომხმარებლის პაროლი, გვქონდეს checkbox-ი, დაიმახსოვრე ასეთი სახელით და ასევე გვქონდეს დაგავიწყდა პაროლის ღილაკი და გვქონდეს შესვლა. პირველ რიგში დავიწყოთ ამ ვიზუალის საიტის გამართვა. გავაკეთეთ index.html-ის ფაილი. მივაბათ ჩვენი სტილი style css-ი და გავაკეთეთ ამას link index.html-ს დავწერ. css მივაბათ და უბრალოდ აქ უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაც. და შევამოწმოთ ახლა ეს ჩვენი სტილი თუ მუშაობს. მოდი ჯერ გავხსნათ. ესე იგი არის. ეს გავხსნით აქ. და საცდელად გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ბოდი. Так.
ეს მუშაობს. ანუ სტილები უკვე მიბმული, ასე რომ. პირველ რიგში სანამ დავიწყებთ, მოდი განსაზღვროთ როგორ უნდა გავაკეთოთ ეგ. როგორ გავაკეთოთ თვითონ ფორმა. მოდი ამ წითელმა თვალი გძანავთ კიდე. აი აქ სადღაც მაღლა იყოს ესეთი ოთხკუთხედი, ოთხკუთხედი ფორმა. სადაც იქნება ფორმა, მომხმარებლის სახელი, პაროლი, დაიმახსოვრე შესვლის ჩეკბოქსი, პაროლის აღდგენა და შესვლის ღილაკი. მას დავუწყოთ, მოდი. პირველ რიგში გავაკეთოთ კონტეინერი, რომელ კონტეინერშიც მოთავსდება ჩვენი ფორმა. კონტეინერისთვის გამოვიყენოთ დიტეგი და გავუკეთოთ შემდეგი კლასი. Class out form container. ხარაშობა ეს. აი ეს კლასი თავისუფლად შეიძლება შემდეგ გამოვიყენოთ რეგისტრაციის დროსაც. ამიტომ მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ აქ, ესე დავაკომენტაროთ და დავაწერთ. ანუ ამ კომენტარის ქვემოთ დავწეროთ სტილები, რომელიც შეეხება ავტორიზაცია რეგისტრაციას. ესეთი რამე გავაკეთოთ ხა აქ. ან იყოს ეს. auf-form-container. მოვაკოპიროთ და უკვე დავიწყოთ CSS-ის გასტილი. ეს იყოს პირველთან ზომაში 300 პიქსელი თუ და min height ნიშნავს მინიმალური სიმაღლე, ან min-height ნიშნავს მინიმალურ სიმაღლეს. კონდეს 200 პიქსელი. გავუკეთოთ შავი ჩარჩო, border 1x solid უწყვეტირო იყოს აი ესეთი ფერის კოდით. დავარეთ. ანუ ნახე ეს ჩარჩო შეიქმნა. ციცამი ეს გადავალ. ესე რომ იყოს ჩარჩო შეიქმნა. ეხა როგორ შეიძლება რომ ეს იყოს შუაში? ამისთვის არსებობს CSS ესეთი მნიშვნელობა merging. auto smith-ების შემთხვევაში მოხდება ავტომატურად აღება სივრცეების მარცხნიდან, მარჯვნიდან, მაღლიდან და დაბლიდან. ვინაიდან ჩვენი კონტეინერი არის ასე ვთქვათ, არ აქვს კონტეინერი, რომელშიც იმყოფება ის, არ აქვს რაღაც სპეციალური მითითებული ზომა, აი მაგალითად ამას თუ ჩავსვათ ჩვენ container ამაში და ამ კონტეინერს გარეთა კონტეინერს მიუთითებთ მაგალითად 100 პიქსელ სიმაღლეს. ახლა რა მოხდა? ანუ ეს კონტეინერი გარეთა კონტეინერი გახდება იმ ზომის საზომისა ჩვენ გვინდა რომ იყოს. მოდი ამ შემთხვევაში ეს ასე ვთქვათ არ გვაინტერესებს, მივყვეთ პირდაპირ. პირველ რიგში რა გვჭირდება ფორმის გასაკეთებლად? გვჭირდება გავაკეთოთ form tag-ი, რომელშიც იქნება ავტორიზაციის label for user name, მომხმარებლის სახელი და ინპუტი, input text იყოს user name და ID-ც იყოს იგივე user name. ვინაიდან ჩვენ გვჭირდება რომ ამაზე დაკლიკვით ფოკუსირება მოხდეს ქვედა ტექსტ. ხა რა შეიძლება ეს? მომხმარებლის სახელი. აი, როდესაც დავკლიკავთ ამაზე, აი, მომხმარებლის სახელზე ავტომატურად ხდება ფოკუსირება ქვედა ინპუტზე. ასევე არსებობს ინპუტის ესეთი ატრიბუტი placeholder-ი. placeholder-ი, რომელიც
ნიშნავს აი შიგნით რომ ჩავწეროთ რაღაც მიმთითებელი ტექსტი. პირველად დავწეროთ ასე. ჩავწეროთ ჩემი სახელი. ანუ და შეგიძლია რომ რაღაც შენთვის ასეული ტექსტი მიგვითითო რა რას შეეხება თვითონ ეს ინპუტი გარდა იმისა რომ შეგიძლია ლეიბლი იყოს სათაური ანუ რაღაც დეტალურად უფრო შეგიძლია მოკლედ ძალიან მიუთითო რის შესახებ არის ეს ინფუტი. იყოს ესე. მაგრამ მოდი ახლა როგორ ვქნათ, ცი? ეს ლეიბლი და ინფუტი კიდე გამოყოთ ბლოკით. ასე ვთქვათ, div ბლოკით. და ახალ div ბლოკში, კიდე div ბლოკში გავაკეთოთ იგივენაირად ლეიბლი pass იოგის პასვორდი, პაროლი და ინპუტ pass. ანუ ინპუტის ტიპი პასვორდი ნიშნავს რას? ეს იყოს pass და ეს იყოს pass. რას ნიშნავს ხა ეს? შევინახოთ და დავარეფროსით. აი ნახე. როდესაც აკრეფოს დავიწყებთ, ანუ ჩვენი აკრეფილი ტექსტი არ გამოჩნდება, ანუ არ ჩანს. ეხლა მოდი ვფიქროთ ამაზე, რომ აი ჩვენ ეს ლეიბლები გვინდა რომ ეწეროს თავზე და რა ისე ასე ვთქვათ გვერდით იყოს. ვინაიდან ლეიბლი საწყის მნიშვნელობად ატარებს inline elements, სივრცე რომელშიც მაგალითად ეს ძამი ეს ელემენტიც რომ გახვით რომ სივრცე, რომელშიც ლეიბლი და ინფუტი არიან, ანუ მათი მშობელი დივი, იღებს სიგანეს აი ნახე აქედან. ანუ ამისი რელევანტური ზომა არის, ანუ მშობლიდან იღებს ყველა ბლოკური ელემენტი. ამ შემთხვევაში როგორ უნდა გავაკეთოთ? ისე რომ ლეიბლი იყოს ამის ზემოთ. ლეიბლი მინაიდან inline-ია, მაგიტომ დალაგდა ესენი ერთ ხაზზე. მოდი ახლა ესეთი რამე გავაკეთოთ. ჩვენ ფორმას დავარქვათ. კიდე ერთი ან არ გვინდა კლასი აღარ გვინდა. მოდი ესეთ რაღაც გავაკეთოთ. მიუწვდეთ ჩვენს ფორმას, ეს მოვაკოპიროთ და უკვე ლეიბლ, ანუ ლეიბლი გვინდა გადავაქციოთ ბლოკურ ელემენტად. ამისთვის არსებობს CSS-ში ასეთი ელემენტი display ბლოკ. ახლა ნახე რა მოხდა. ანუ ლეიბლი გახდა display block, ანუ ლეიბლის სიგანე გახდა რელევანტური მისი მშობელი tag-ის. ანუ ამ შემთხვევაში აი არის. ახლა გავაკეთოთ კიდევ ესეთი რაღაც. მოდი ახლა ესე დავაშოთ, ხო ერთმანეთს. Class დავაწეროთ form-group. და იგივე კლასი გამოვიყენოთ აქაც. და რას ვაკეთებთ? merge bottom ნიშნავს დაშორებას, აი დაშორებას ქვედა მეზობლისგან. ამ შემთხვევაში მოდი ავიღოთ 15 პიქსელი, ფიქრობ საკმარისი უნდა იყოს, ნახე, მეგონი საკმარისი. ანუ დაშორდა პაროლს მომხმარებლის სახელით 15 პიქსელით. აი ამისთვის inspect element-ში შეგვიძლია ნახოთ ეს ყველაფერი. ეს კიდე გავაკეთეთ ეს. ახე. აკაი რაღაც მოყვითალო ფერი რომელიც არის, ეგ აღნიშნავს მედის რამდენით არის დაშორებული ქვედა ელემენტისგან. მოდი ეს კიდე უფრო რომ გავალამაზოთ, ძალიან კარგი იქნება, აი ამ ელემენტს, ამ შობელ ელემენტს. ამ შემთხვევაში outform container კლასის კონექტივს
ყველა მხრიდან ქონდეს რაღაცა დაშორება, იმისთვის რომ უფრო ლამაზად გამოიყურებოდეს ჩვენი, რა ქვია, ფორმა, ასე ვთქვათ. ამისთვის არსებობს padding, მაგალითად 15 პიქსელი. ახლა როგორ გალამაზდა უფრო? ანუ padding-ი ნიშნავს აი შიდა დაშორებას. ნახე, აი 103 ფრათ რო ინთება, ხო ხედავ? აი მაგის ზომას ნიშნავს, ანუ რამდენი პიქსელით უნდა იყოს დაშორებული მისი შვილი ელემენტი, მისი კიდისგან, ანუ ჩარჩოსგან რა, ასე რომ. ამ შემთხვევაში ფიქრობ უკვე ცუდად არ გამოიყურება, მაგრამ აი ერთ შევიტანდი კიდე, მაგალითად აი პაროლს და მომხმარებლის სახელს. ცოტა უფრო დავაშორებდი, ესა 5 პიქსელი. Merge bottom 5 პიქსელი. და გამოახ. ანუ ესე უფრო ლამაზია. მოდი ახლა ჩვენი ფორმებით გავალამაზოთ. ანუ input ველებზე მაქვს, input ელემენტებზე მაქვს საუბარი და მოდი ცოტა გავადიდოთ, უფრო ლამაზი რო გახდეს. და იყოს მთლიანად შევსებული, აი ეს კონტეინერი შევავსოთ. ამისთვის ისე ვიწყოთ ჩვენს ჩვენი ფორმის კონტეინერს ჩავწეროთ input tag-ის სახელი და სიმაღლე მივცეთ 30 პიქსელი, ნახოთ ან როგორ გამოიყურება. 30 პიქსელი, width-ი მივცეთ 100%. ჩვენი წამა ისეთ რამოსაც ჯობ მგონო. ეხლა გეტყვი რა ხდება აქ. ვინაიდან ჩვენი ასე ვთქვათ კონტეინერი არის რაღაც 300 რაღაც პიქსელი ზომაში. როდესაც ჩვენ უთითებთ width 100%, ანუ პროცენტი ნიშნავს, რომ ანუ შიდა, ანუ ჩვენ input tag-ი ზომაში უნდა იყოს ზუსტად იგივე ზომის, რაც არის მისი მშობელი, ანუ მისი მშობლის 100% უნდა იყოს სიგანეში. ვინაიდან ამას აქვს, ასე ვთქვათ, padding-ი, აი padding-ი რო წაუშალოთ და ესე ვქნათ. ნახე? შეივსო მთლიანად. მაგრამ ასევე საწყის მნიშვნელობად inputs აქვს ასეთი პარამეტრი box sizing border box. ამას თუ მიუთითებთ, რა შრება ახლა ეს box sizing border box. ოდი ახლა ჩავაკეთეთ ეს. ჩვენ width, ანუ სიგანე მინიჭებული გვაქვს 300 პიქსელი. საწყის მნიშვნელობად ამას რო უყურებთ, რეალურად არის 300, ნახე, 332 პიქსელი. ანუ 332 პიქსელი გახდა არა და ჩვენ ვუთხარით, რომ მოდი 300 იყავიოთ. რამ გამოიწვია ახლა ამ სიგანის გაზრდა შენი აზრით? ამ სიგანის გაზრდა გამოიწვია padding-მა. ანუ 15 პიქსელი ამ 300 დაემატა ორივე მხრიდან, მარცხნიდანაც და მარჯვნიდანაც. შესაბამისად გამოვიდა 330 პიქსელი, მაგრამ კიდევ ხო გვაქვს ჩვენ ჩარჩო, რომელიც არის 1 პიქსელი. ამას კიდე დაემატა 1 პიქსელი მარცხნიდან, 1 პიქსელი მარჯვნიდან, 1 მაღლიდან, 1 დაბლიდან. ანუ box sizing-ი საწყის მნიშვნელობად ყველა ელემენტს აქვს content-box. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ისე ვქნათ, რომ მივუწოდოთ ეს border box-ი და ამ შემთხვევაში 300 პიქსელს აღარ გაცდება ჩვენი კონტეინერი, ასე რომ ვთქვათ, აი ეს კონტეინერი აღარ გაცდება 300 პიქსელს,
და ეს ფედინგი ბორდერის ზომა ჩამოაკლდება შიდა მხრიდან, ანუ შიდა მხარეს ჩამოაკლდება. ახლა ნახოთ. ნახე როგორ დაპატარავთ. ანუ ისევ 300 პიქსელია და შიდა მხრიდან ჩამოაკლდა ისინი, ანუ ზომა რეალურად არ შეიცვალა. ამ პარამეტრის შემთხვევაში აღმოუჩინეთ, ნახე რა მოხდება, ისევ გაიზრდება და რამდენით გაიზარდა? 322-ით. ანუ უფრო სწორად 32 პიქსელით გაიზარდა აქედან და იქიდან, ანუ ორივე ყველა მხრიდან, ასე რომ. მოდი ეს დავტოვოთ და ესე ვამუშავოთ. მოდი ინფუტი კიდე უფრო შევალამაზოთ. ამას კიდე მივწეროთ ესეთი padding left იყოს 15 პიქსელი. იყოს 15 პიქსელი. და ნახოთ რა იქნება. აი ახლა როგორი ამაზე ინფუტი გამოდის ხო? მოვლას გავს. ასევე შეგვიძლია ჩვენს ინფუტებს შევცვალოთ ფერიც. ამას ხა მე არ შევუცვლი და ასე შეგვიძლია border color ესეთი ატრიბუტით. აი, პირობითად. ოკეი. გახდა სხვა ფერი. ხოდა ამას მე ისე ვისტავტო და დავალებაში შეგვიძლია შენებურად გააკეთო როგორც შენ მოგეწონება. მოდი ახლა აქ, აი აქ ჩავსვათ დამახსოვრება checkbox-ი. ამისთვის ვაკეთებ for groups. ვაკეთებ groups. დავაწყოთ save. და ვაკეთებ inputs. on checkbox-ი. ამას ID აქვს save. name აქვს save. დავაწყოთ. თუმცა შემეშალა. ეს ძალიან თითი გამოვიდა და რატო? ყველა სტილი რომელიც აი ამაში მიუთით საერთო ხდება ამისთვისაც, ანუ checkbox-ისთვისაც. ამის ეს რო თავიდან ავირიდოთ. მოდი ამას ჩვენ ინფუტებს მივანიჭოთ კიდევ ერთი კლასი. და ესეთი კლასი დავარქვათ. კლასის სახელი იყოს text input. პირობითად ეს გადავაკეთოთ ისე. text input. და მხოლოდ ეს სტილები გავრცელდება იმ კლასზე, რომელსაც აქვს text input სახელი. ეს რაღაც არ მომწონს ამისთვის. ეს როგორ შეიძლება ახლა რომ ისე ვქნათ, რომ ასე ვთქვათ, ერთ ხაზზე იყოს. ახლა რატო შვება ეს? ჩვენ თუ დააკვირდები ყველა label-ზეც იგივე სტილები ასე ვთქვათ, გავუშვით. ამისთვის მოდი ჩვენს label-ებსაც გავუკეთოთ კლასი, ახალი კლასი. და დავარქვათ class text input label. და შევცვალოთ ეს. ახლა ნახე რა მოხდა. ახლა ანუ ჩვენი აღწერილი სტილები გავრცელდება მხოლოდ აი ამ კონტეინერის შიგნით ყოფ text input label-ის კლასზე. მოდი ახლა ისე ვქნათ, რომ ამაც ადგილები გავუცვალოთ. ნახე რა ამაზად გამოვიდა. ახლა გვინდა გავაკეთოთ ერთი ღილაკი. და ჩავსვათ აქ button, ასეთი ტიპის ღილაკი და დავაწეროთ შესვლა. ოპა, აი შესვლაც გამოისახა, ასე რომ. მოდი ახლა ჩვენი ღილაკი გავსტილოთ, თუმცა ამას მიუთითოთ კლასი. class submit button. და დავიწყოთ ამ ღილაკის გასტილა. დისპლეი იყოს
ბლოკი. ამით. ვიცი იყოს 100%. თუ გაიშალოს. სიმა ცამი ჰაით იყოს 25 პიქსელი. ჰერი იყოს ნუ მაგრამ ეს ძალიან ცუდი ბოჭია, რაღაც ესეთი ფერი იყოს. ბორდერები არ ქონდეს. ჩაჩვები არ ქონდეს. ტექსტის ფერი იყოს white, თეთრი. და კურსორ იყოს point. ახლა რას ნიშნავს კურსორ პოინტერი? რას ნიშნავს კურსორ პოინტერი? ნიშნავს აი ჩვენი მაუსი რო დარბის, ხო აქ? აი როდესაც მიიტან, ნახეთ თითი გახდა. ამის თუ დავაკომენტარებ. Просто ის არის. პოინტერი ნიშნავს აი ხელი როცა ხდება ხოლმე ჩვენი ასე ვთქვათ მაუსი, მაგას ნიშნავს პოინტერი, მიმტითებელი რა. ესა ჩვენი ფორმა. ან ავტორიზაციის ფორმა გავაკეთეთ და მოდი კიდე ერთი რამე დაგვრჩა აქ, რომ პაროლის აღდგენისთვის ჩავსვათ ერთი ლინკი, სადაც საიდანაც მე გადავალთ პაროლის აღდგენის გვერდზე. მოდი აი შესვლის ღილაკის დაბლა გავაკეთოთ თეგი და დავაწეროთ პაროლის აღდგენა. Refresh-ot. Magram rashia problema ekha. Es winaidan ari display inline elementi, an khazshi da elementi. Dajda es. Modelis gavkhadot blokis tipis elementi. Aset klasits mi dauzerot sakhelat. Klas da reset pass link. Ესეთი კლასი დავარქვათ. Display გავუკეთოთ block element-ი, text align center. აბა ნახოთ ეს. ხე როგორ. მოდი ზომაში, ფონტის ზომაში ძალიან დიდი მეჩვენება. Font size 12 პიქსელი. და ჩვენს relax-ს დაშორება გქონდეს 15 პიქსელი. ქვემოთ. აი ნახე. ჩვენი ფორმა, ასე ვთქვათ, აეწყო. სახში დავალებად გექნება ზუსტად იგივე, რაც მე გავაკეთე. რომლის კოდსაც ახლა ავტვირთავ და როგორ ავტვირთავ, ანუ ჩვენ, ასე ვთქვათ, წეღან დავრეგისტრირეთ GitHub-ზე და როგორ ხდება GitHub-ზე ჩვენი ნამუშევრის ატვირთვა. git git, რომელიც ნიშნავს, რომ ჩვენი ნამუშევარი ფაილები დაემატოს. მე კომიტი, ანუ რა გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, მაგის აღწერა. out page. და git push ნიშნავს უკვე GitHub-ზე ატვირთვას. git push. შენ ანუ ჩვენ ნამუშევარი ფაილები უკვე არის ატვირთული GitHub-ზე. აი შევამოწმოთ, შეგვიძლია. აი. ახლა შენ თუ დაგჭირდება იმის ნახვა, თუ ახლა ამ გაკვეთილში რა გავაკეთე. უკვე შეგიძლია აი აქ შემოხვიდე და ყველაფერი ნახო. მაგალითად აი ეს ფაილი, ანუ იგივე წერია, რაც მე აი აქ გავაკეთე. ასევე შეგიძლია გააკეთო git pull-ი, რომლის დროსაც შენს რეპოზიტორიში მიიღებ, ლოკალურ რეპოზიტორიში მიიღებ აი ჩვენს დამუშავებულ კოდს. git-ის შესახებ საერთოდ ცალკე კურსი იქნება საჭირო, მაგრამ ესე პრაქტიკაში რაც დამჭირდება ხოლმე, ესე გამოვიყენებ და მე დეტალურად კიდე გავიაროთ. მოკლედ, შემდეგი დავალება იქნება აი ასეთი ფორმის აწყობა. ნუ ფერები და
ასე ვთქვათ, ფანტაზია უკვე შენზე არის, ჩარჩოსფერი რა იქნება, ბმულისფერი რა იქნება, შესვლისფერი რა იქნება და ასე შემდეგ. ეს იქნება შენი დავალება დღევანდელი.